ვირჩევთ კბილებს მეგობრებო, მე მგონი ასეთი ჯერ არ ყოფილა, თუ არ მახსოვს, არ ვიცი. 500 ლაიქი თუ მოგეწონათ და მეორე ნაწილი იქნება აუცილებლად. კომენტარებში ბევრი-ბევრი სტიკერები და საჩუქრები და რა თქმა უნდა, გამიზიარეთ და გამომიწერეთ, წავიდა. სასწაული და საშინელი კბილები არ არისო, მაგრამ კაი მეშვიდეზე იყოს. მოიცა, მოტეხილი აქვს თუ უბრალოდ. უბრალოდ დაშორება აქვს. არა უშავს, ხდება ხოლმე. მესამეზე. ეგ ბუნებრივია. იდეალური, და თეთრებიც და ლამაზებიც და რა ვიცი, უხდება ძალიან იდეალური კბილები. ბრეკეტები. ბრეკეტებზე მეც ვფიქრობ, თუმცა მეშინია, ნუ არ ვიცი, ნუ რა მოხდა მერე ბრეკეტები მეოთხეზე. იმედია ლამაზებიც იქნება კიდე. ვაუ, პეპელა ბრეკეტი, არ მინახია არასოდეს პეპელის ფორმისაა. კარგი იყო, მომეწონა მეორეზე. ესეც ბრეკეტებია, მაგრამ კარგად ვერ ვხედავ როგორი, კაი, მეხუთეზე იყოს. თეთრი კბილები აქვს ლამაზი. ამასაც აშკარად მოვლა უნდა მერვეზე. ბრეკეტი უყენია? თუ ვერ ვხედავ მართლა მეექვსეზე. სასწაული საშინელი ისეთი არაფერი, თუმცა კი რა თქმა უნდა მოვლა უნდა. მეცხრეზე და მეათეზე იქნება. ვაუ, როგორ გამიმართლა, რო ცუდები აღმოჩნდა მეათეზე. უკვე ვფიქრობდი მეთქი ეხა კარგები თუ იქნება რა მეშველება თქო. ძალიან ძალიან კაი იყო, ძალიან ძალიან მომეწონა. ლაიქები, კომენტარები და რა თქმა უნდა გამიზიარე და გამომიწერე. პაკა!